თელავის პოლიციაში გვიან ღამემდე მიმდინარეობდა სასტუმრო აგარანის მამულში მომხდარ დაპირისპირებასთან დაკავშირებით მოწმეების გამოკითხვა. საუბარია 18 ივლისის საღამოს ინციდენტზე, როცა მოქალაქე გიორგი ჭიღლაძემ სასტუმროს ნომერში მყოფ რუს ქალს სახეში ხელი დაარტყა. ვიდეო რუსეთის მოქალაქეებმა თავად გაავრცელეს და კონფლიქტის დაწყების მიზეზად მათ მიერ რუსულად ლაპარაკი დაასახელეს. თუმცა სოციალურ ქსელში გავრცელებული კადრებიდან ირკვევა, რომ ინციდენტს წინ უძღოდა რუსი ქალების მხრიდან სასტუმროში მიმდინარე ქორწილის სტუმრების შეურაცხყოფა. Смотри, ты не дома. Ты не дома. Ты у нас дома. შინაგან საქმეთა სამინისტრომ ქორწილში მომხდარ ფაქტზე გამოძიება ჯანმრთელობის განზრახ მსუბუქი დაზიანების მუხლით დაიწყო. დაკავებულია სიძის ძმა გიორგი ჭიღლაძე. უწყების ინფორმაციით ქორწილის მიმდინარეობისას სასტუმროში დამსვენებელმა უცხო ქვეყნის მოქალაქეებმა ქორწილში მყოფ პირებს აივნიდან შეურაცხყოფა მიაყენეს და აპარატურას წყალი დაასხეს. რის შემდეგაც ბრალდებულმა უცხო ქვეყნის მოქალაქე ქალს ფიზიკური დაზიანება მიაყენა. ინციდენტის შედეგად დაშავდა თავად გიორგი ჭიღლაძეც. მისი ადვოკატის ინფორმაციით ჭიღლაძეს რუსმა ქალმა ყელის არეში დაზიანება მიაყენა. ის ამბობს, რომ დაკავებული რუსების მიერ მოწყობილი პროვოკაციის მსხვერპლია და თავადაც დაზარალებული. მომხდარის შესახებ ცნობილია ინციდენტში მონაწილე ერთ-ერთი რუსი ქალის ალიონა ნესტერიუკის პოზიცია. მისი კომენტარი სოციალურ ქსელში პრორუსმა პოლიტიკოსმა მამუკა ფიფიამ გაავრცელა. ნესტერიუკი შინაგან საქმეთა სამინისტროსგან განსხვავებულ ვერსიას ყვება და ირწმუნება, რომ მათ ქორწილის სუფრაზე სითხე არ გადაუღრიათ. დარც შეურაცხმყოფელი სიტყვები გამოუყენებიათ ქართველების მიმართ. Я не считаю, что мы провоцировали как. არ ვთვლი, რომ რაიმე ფორმით პროვოცირება მოვახდინეთ. არ გაგვიკეთებია ის, რასაც ინტერნეტში წერენ. ანუ იქ არაფერი შეგვისხამს, არ გადაგვიღვრია და ასე შემდეგ. ჩამოვედით დაქალის დაბადების დღის აღსანიშნავად. 5 გოგო ვიყავით. მხოლოდ გოგოები, კაცები არ იყვნენ. ამასთან სხვა ადამიანებიც აღნიშნავდნენ დღესასწაულს, ქორწილი ჰქონდათ. მთელი პატივისცემით ჩვენც მეგობრის დაბადების დღეს აღნიშნავდით. შესაბამისად დაახლოებით 8 საათსა და 15 წუთიდან შევედით სასტუმროს ნომერში და იმ წუთიდან რაც შევედით აღნიშნა დავიწყეთ. შამპანური გვქონდა, ბოთლი გავხსენით. შესაბამისად შესაძლოა წვეთები მოხვდათ, როგორც ისინი ამბობენ, თუმცა ეს პრინციპში არარეალურია, რადგან იქ გადახურვა არის. ანუ მხოლოდ ფანჯრიდან ვიყურებოდით და ამიტომ შესაძლოა ორ მხარეს შორის რაღაც გაუგებრობა მოხდა. მეორე მხარემ დაიწყო ჩხუბი პირველ რიგში. ეს ყველგან ჩანს ვიდეოშიც. ჩვენს გოგოებს საერთოდ არ გამოუხატავთ აგრესია, არ მიუყენებიათ შეურაცხყოფა, არც ერთ შემთხვევაში, არც ერთი ქვეყნისთვის, არც ერთი ადამიანისთვის. პირადზე არასდროს გადასულან 100%-ით გეუბნებით. ინციდენტი რომ მოხდა, უბრალოდ გოგოების დასაცავად წამოვდექ, რადგან ის ოთახში შემოიჭრა. მათ კარები გააღეს, რადგან მენეჯერი ეგონათ. ამავე კომენტარში ალიონა ნესტერიუკი სასტუმროს ადმინისტრაციასაც აკრიტიკებს მისი თქმით, მათ კონფლიქტის მოსაგვარებლად არაფერი გაუკეთებიათ. სასტუმრო აგარანის მამული მომხდარ სოციალურ ქსელში განცხადებით გამოეხმაურა. დაპირისპირებას წინ უძღოდა მუსიკალურ აპარატურაზე სითხის გამოსხმის ფაქტი. 20 საათსა და 20 წუთზე სიტყვიერი დაპირისპირების დაწყებიდან დაახლოებით 4 წუთში სასტუმროს თანამშრომლები ავიდნენ შესაბამის სტუმრებთან ნომერში. ისინი 20 საათსა და 26 წუთამდე იმყოფებოდნენ სტუმრებთან და ცდილობდნენ ვითარის განმუხტვასა და კონფლიქტის შემდგომი ესკალაციის დანაცილებას. სტუმრებთან კომუნიკაციის შემდეგ დაახლოებით 20 საათსა 28 წუთზე უსაფრთხოების სამსახურის თანამშრომლებმა საქორწინო ღონისძიების მონაწილეებს მიაწვდიეს, რომ სასტუმრო გეგმავდა სტუმრების ალტერნატიულ ნომერში გადაყვანას, რათა მხარეებს შორის ვიზუალური ან სხვა კონტაქტი აღკვეთილიყო. განიხილებოდა სტუმრების სასტუმროდან სხვა სასტუმროში გადაყვანა. 20 საათსა და 39 წუთზე სასტუმროს ადმინისტრაციამ მიიღო გადაწყვეტილება სამართალდამცავი ორგანოების განსახების შესახებ. განხორციელდა 112-ში. შესაბამისად პოლიცია სასტუმროს ადმინისტრაციამ ჯერ კიდევ ფიზიკური დაპირისპირების დაწმენდე გამოიძახა. 20 საათსა და 40 წუთზე უსაფრთხოების თანამშრომლმა შენიშნეს, რომ საქორწინო ღონისძიების ერთ-ერთი მონაწილე ლიფტით ძებას მყისიარად გაჰყვა სასტუმროს თანამშრომელი, თუმცა სანამ ლიფტი დაბრუნდა და თანამშრომელი ავიდა მესამე სართულზე, 20 საათისა და 42 წუთისთვის ფიზიკური დაპირისპირება უკვე მომხდარი იყო. ფიზიკური ინციდენტის დაფიქსირებისთანავე სასტუმროს ადმინისტრაციამ გამოიძახა სასწრაფო სამედიცინო დახმარება. ხაზგასმით აღნიშნავთ, რომ სასტუმროს ადმინისტრაციამ ინციდენტის თავიდან ასაცილებლად და ვითარების დეესკალაციისთვის მის ხელთ არსებული შესაძლებლობები გამოიყენა. მომხდართან დაკავშირებით სასტუმროს თანამშრომლების, რუსი ტურისტებისა და დაკავებული გიორგი ჭიღლაძის გარდა ჩვენება ასევე მისცა მომღერალმა ალექსანდრე მრელაშვილმა, რომელიც ქორწილში მუსიკოსად იყო მიწვეული. ღამით სოციალურ ქსელში გავრცელდა ვიდეო, რომელზეც ჩანს, რომ განყოფილებიდან გამოსული მრელაშვილი პოლიციელებმა შენობაში ძალის გამოყენებით შეაბრუნეს. შინაგან საქმეთა სამინისტრო აცხადებს, რომ მომღერალმა გამოკითხვაზე ბოლომდე დარჩენა არ ისურვა, რა დროსაც პოლიციელებს სიტყვიერი შეურაცხყოფა მიაყენა და პირადი ნივთების შესანახი კარადა დააზიანა. ალექსანდრე მრელაშვილის წინააღმდეგ უწყებამ ადმინისტრაციული წარმოება დაიწყო. გავებენ მოწმეს დალის გამოყენებით. დალის გამოყენება მოწმეზე. და მოწმეს ხელი გაუშვით.
მოწმეს გაუშვით. ხელი გაუშვით მოწმეს. მოწმეს ხელი გაუშვით. რა ჩვენება მისცა უშუალოდ ეს პირად არ ვიცი, აწაკითხული არ მაქვს მის ჩვენება, თუმცა ვიცი ის რომ რა საჯარო კარდიც გამოქვეყნდა სოციალურ ქსელში საინფორმაციო უწყებების მიერ, ვიცი რომ დააფიქსირა ალექსანდრე მელაშვილმა რომ სასტუმროში მესამე სართულზე მყოფმა პირებმა გადმოასხეს რაღაც სითხე, რომელიც დაესხა აპარატურას და დაზიანდა. იმყოფებოდა ალექსანდრე მელაშვილის ჩვენებაზე. ამ დროს ხელახლა მოხდა მისი დაბარება გაურკვეველი მიზეზების გამო, არ ვიცი და როდესაც განყოფილებასთან მოვედით, ალექსანდრე მელაშვილი გამოვიდა და რაღაცა ესეთ სიტყვებს ამბობდა, რომ უკვე მიცემული მაქვს ჩვენება და არაფრის შესვლას აღარ ვაპირებ. რაზეც გამოეკიდნენ პოლიციელები, ძალის გამოყენებით დააკავეს და შეათრიეს განყოფილებაში. ინციდენტში მონაწილე რუსეთის მოქალაქის ინტერესებს ადვოკატი ლალი აფციაური იცავს. მან მედიას განუცხადა, რომ რუსეთის მოქალაქეებს რამდენიმე დღით ქვეყნის დატოვება აუკრძალეს. მისივე ინფორმაციით დაზარალებული თურქეთის მოქალაქეცაა. აფციაურმა მედიასთან კომენტარი გუშინ მისი დაცვის ქვეშ მყოფის გამოკითხვის შემდეგაც გააკეთა. ჩვენ გაუთქმელობაზე გვაქვს ხელი მოწერილი და ამიტომ ვერანაირ ინფორმაციას ვერ მოგაწოდებთ გამოძიების დასრულებამდე. ღვინო სავარაუდოდ ასხამდნენ განსხვავებულ სითხეს. ამას ადასტურებენ თუ არა თქვენი დაცვის ეს უნდა დაადასტუროს ექსპერტმა, ქალბატონოია. მე არა ვარ ექსპერტი და თუ დაადასტურებს ექსპერტი, მე დამეცით კითხვა. რაც არ გინდა აი იქიდან მოვუაროთ პოლიტიკური სარჩული მისცეთ, გაახმაუროთ რეზონანსულია, არა რეზონანსული ქართველებს და რუსებს შორის. ფაქტი ერთია, რომ კაცს არ დაარტყავენ ისეთი ძალით, რაც ქალს დაარტყეს. პროვოკაციას ჰქონდა თუ არა ადგილი თქვენი დაცვის ქვეშ მყოფი პირებისგან. ის რომ ისინი წყალს ასხამდნენ, ასხამდნენ, კიდევ სხვა სახის სითხეს ასხამდნენ, ქალბატონ ლალი ეს პროვოკაციაზე არ მიანიშნებდა? ეს უნდა დაადგინოს გამოძიებამ. არ ხარ თქვენ გამომძიებელი. მოხდართან დაკავშირებით შეფასებები კეთდება პოლიტიკურ სპექტრში. ოპოზიციონერი პოლიტიკოსების ნაწილის თქმით, თელავის ინციდენტი ცხადყოფს, რომ რუსები საქართველოში თავს ისე გრძნობენ, როგორც საკუთარ სახლში. მათივე განცხადებით, ოკუპანტი ქვეყნის მოქალაქეები საქართველოში უკონტროლოდ და თავისუფლად ვერ უნდა შემოდიოდნენ. ამ კონტექსტში ოპოზიცია ქართული ოცნების პასუხისმგებლობაზე საუბრობს. ლელუძლიერი საქართველოს 3 წლის წინ ჯერ კიდევ მაშინ როდესაც პირველი სიმპტომები გაჩნდა აი ამ შემოსევის. მაშინ ვამბობდით, რომ ჩვენ გვჭირდება საქართველოს დაცვის აქტი. და აი ამ ხალხს რომ მოეწერა ხელი საზღვრის გადმოკვეთისას იმას რომ ისინი იმყოფებიან თავისი ქვეყნის მიერ ოკუპირებულ ტერიტორიაზე დამერწმუნეთ რომ ასე არ მოიქცეოდა რომ ასეთი მოვლენები აქამდე არ მივიდოდა ასეთი შემთხვევები არ მოხდებოდა როდესაც ეცოდინებოდათ რომ აქ არ არიან ბოლომდე კომფორტში რომ აქ არ უნდა იგრძნონ თავი საკუთარ სახლში რომ აი ამ მიწაზე აცხოვრობენ ხალხი ოჯახები რომელთა შვილები დები ძმები დახოცეს, გააუპატიურეს, აწამეს მათმა თანამოქალაქეებმა, რუსებმა, ქვეყნის ტერიტორია არის მათ მიერ ოკუპირებული. ამიტომ ვერასდროს ვერც ერთმა რუსმა აქ თავის სახლში ვერ უნდა იგრძნოს. ამ ინციდენტს ყავს ორი დაზარალებული მხარე. რა თქმა უნდა, დაზარალებული არის ის ქალბატონი, რომლის მიმართაც ვიხილეთ ჩვენ ძალადობის ეს ერთგვარი აქტი. და რა თქმა უნდა დაზარალებულია თავად ეს მაწველი და მისი ოჯახი და ის ოჯახი ვისი ქორწილიც იყო და დიდი ბოდიში ახლა ჩვენ ამ შემთხვევაში მხოლოდ მთელი ბრალეულობა პასუხისმგებლობა ამ ქართველ ადამიანზე გადავიდეს და ამ დროს არავინ არ გკითხოს არაფერი იმ ქალბატონს და ქალბატონებს რომლებმაც კარგად ვიხილეთ რა იკადრეს და რა ჩაატარეს ეს რა თქმა უნდა არ იქნება სამართლიანი პასუხისმგებლიანი ხელისუფლება ვალდებულია მით უმეტეს ამ შემთხვევაში როდესაც თავად არის აი ამ სრულიად უკანონო და ძალიან დიდი რისკების შემცველი უკონტროლო მიგრაციის მათ შორის ჩვენი ოკუპანტი ქვეყნის მხრიდან დამდერგავი საქართველოში და ჩვენ ამას ჯერ კიდევ წლების წინ ვითხოვდით რომ კი ბატონო იყოს ასე ვთქვათ მიმოსვლა ამის წინააღმდეგი არავინ არ არის მაგრამ გარკვეული კონტროლი რა თქმა უნდა არსებობდეს დაკავებულ გიორგი ჭიღლაძეს ბრალის სისხლის სამართლის კოდექსის 120 მუხლით წარუდგინეს რაც 3 წლამდე ვადით პატიმრობას ითვალისწინებს მას ბრალდების დადგენილება საგამოძიებო უწყებამ გურჯაანის დროებითი მოთავსების იზოლატორში გააცნო პროკურატურა სასამართლოზე აღკვეთის ღონისძიების სახით 5000 ლარის ოდენობის საპატიმრო გირაოს გამოყენების შუამდგომლობას დააყენებს.